ლიტვა ჩვენთვის არის არამარტო სტრატეგიული პარტნიორი, არამედ ჩვენი მეგობარი ქვეყანა. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, მინდა განსაკუთრებულად მიულოცოთ ლიტვის სახელმწიფოს, ლიტველ ხალხს დამოუკიდებლობის აღდგენის იუბილე 99 წელიწადი და მინდა უსურვოთ ჩვენ ლიტველ, ასე ვთქვათ, მეგობრებს, ლიტველ ხალხს შემდგომი წარმატებები იმ გზაზე, რასაც ჰქვია სახელმწიფოებრიობის შემდგომი განმტკიცება და ლიტვის სახელმწიფოს განვითარება.